და შემდეგ გაანებეს თავი. კარგით, თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ აი ესეთი სცენარი იქნებოდა უპრიანი, რომ მალე დამთავრდეს ეს მე ამ პროცესში მონაწილეობდი, მაგრამ თქვენ რომ ამოთ ეხა დამთავრდა, არაფერი არ დამთავრებულა. პროკურატურის ხორცის მანქანაში 1 ოქტომბრის არჩევნებამდე კიდე ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიარა ეს ამნისტიით არ დასრულებულა ეს პროცესი და 7000 ჯერ 2 კვირის წინადე მონაცემს გეუბნებით სარჩელია ესე რომ ვთქვათ რეკეტზე შეტანილი პროკურატურაში და ყოველდღიურად შედის ასეულობით სარჩელი ამ საკითხებზე. თუმცა რეაგირება სამართლიანობის აღდგენის გარეშე დაკანონება როდის მოხდება სხვა საქმეებზე რეაგირება ტელევიზორში არ უნდა ჩანდეს ყველაფერი ხო რეაგირება ხდება თქვენ არ ჩათვალოთ თუმცა არ ჩათვალოთ რომ რეაგირება არ ხდება სამართლიანობის აღდგენის გარეშე ამნისტიურობა რომელიც თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენელი არ არის რომ მან იცის რომ რეაგირება ხდება მაგრამ ამაზე ხალხმა არ იცის ეს შანსი რომ არსებობს რაღაც კულისის მიღმა ხელისუფლება ახლა 7000 საქმეზე ტელევიზორში ლაპარაკი 7000 როგორ შეიძლება არაშფოთებდეს ბიზნესს 7000 არა ძალიან მარტივად გეუბნები 7000 სარჩელზე ტელეეთერში ლაპარაკი არის შეუძლებელი ნიუსი როგორ კეთდება რაც არის აქტუალური ქართულ ბანკი ყველა მიცის ეხა და ვიღაცა არ იცის ანუ ნიუსურად ის არ არის საინტერესო განა იმიტომ რომ პროკურატურის საიტზე შეგიძლიათ შეხვიდეთ ყველა სარჩელი ასახულია არა სარჩელი დიახ ყველაფერი ადეიშვილის ბნელი კაბინეტისგან განსხვავებით დღევანდელი პროკურატურის საიტზე ყველა სარჩელი არის ატვირთული თქვენ შეგიძლიათ ნახოთ რა სარჩელი ატვირთულზე ხარ გეკითხებით აბა შეგიძლიათ ნახოთ შეხვდეთ რომ ბევრი პროცესი მიდის სხვაო რომელზეც ხალხმა არაფერი არ იცის ხო არა სტატისტიკას გეუბნებით 7000 საქმე სარჩელია შესული ეს ეროვნულ შეიძლება კარგად არ მესმის მაგრამ რასაც რაც მესმის კარგად ვიღებ მე თქვენთან გამაც არ ვაპირებ ახლა ბატონო პინგ-პონგს დავიწყებთ აქ თქვენი საქმიანობა მე პინგ-პონგს არ ვთამაშობ ინვესტორთა ის ჯგუფი თქვენ ბრძანეთ რომელიც აქამდე იყო ქვეყანაში იყო ინტეგრირებული ხელისუფლებასთან ის ჩანაცვლდება ფიქრობთ თუ არა რომ ანუ ახალი ტიპის ინვესტორებით რომლებიც მიიჩნევენ არ ვამბობ რომ აუცილებლად ჩანაცვლდება ადამიანები რომელსაც არ აქვს ამ პროცესის სისხლის სამართლის დანაშაული რომელიც ინტეგრირებული იყო ხელისუფლებაში და მსხვერპლი იყო ასეთი ინვესტორები ზუსტად რუსეთში გეგულებათ თუ არა კი რა თქმა უნდა ხო სად არიან რუსეთში გეგულებათ ეხა ის რაღაცას მეუბნებით არა გაქვთ არა ინფორმაცია რომ ეს ინვესტიციები საიდან წამოვა ახალი რომელსაც ელი თქვენს და ვთქვათ ხალხიც და ეხა რაღაცას ვიტყვი და მე იტყვით რომ საიდან აქვს ამას ინფორმაცია ეხა შეუძლებელია ესე ტონში ლაპარაკი ეხა რაშუაში იყო რუსეთი აქ საერთოდ იმიტომ რომ დავოსში იყო სპეციალური შეხვედრა მეორე რესპონდენტს ესაუბრეთ მეორე იმას მე გავჩუმდები მოგისმენთ რაშუაში იყო აქ რუსეთი აბსოლუტურად არაპროფესიონალურად პროპაგანდისტულად დასმული კითხვა პირდაპირ გეუბნებით არაკურექტული კითხვა რომ პრემიერს ჰქონდა შეხვედრა რუსეთის ბიზნესმენთან რომელიც პოზიტიურად წარიმართა აიმიტომ გეკითხებით რომ არის თუ არა ამას ნეგატიურ კონტექსტს რო აძლევთ და რაღაც ისეთ რაღაცებს როსოთეს როგორ არის რა კონტექსტ მე აღარ გაგცემთ არცერთ კითხვაზე პასუხს ესაუბრეთ ინვესტიცია ეს მეფესაც დადებითი რესპონდენტს მე დავამთავრე თქვენთან საუბარი კი ბატონო თქვენ მიიჩნევთ თუ არა რომ ეს არის ნეგატიური კონტექსტი თუ კი რუსული ინვესტიციები წამოვა არა რატო არ ნეგატიური კონტექსტი ეს ბატონი დიატვიძე თავის ძროხის ნეგატიური კონტექსტი უცა ვთქვათ მე მებრძოდა თვითონ საზაროსებისში თავის დროზე, მაგრამ მე ვთვლი რომ უბრალოდ აქ სხვა რაღაცაზეა ლაპარაკი. ხო, ინფოზე როცა რუსეთის ბაზარი იხსნება და ამაზეა საუბარი და მიმართული ძალისხმევა, ცხადია რომ ახლა ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზიები. არის კარგი მაგალითები, როცა სხვა ქვეყნები, რომლებიც ცდილობდნენ ასე ვთქვათ, იგივე სიტუაციაში, მაგრამ მოლდოვა მათ თვითონ გასცეს ეს ბაზარი და ეს ბაზარი თითოეულ მსხვილი